ვილიას და ბუტრაგენიოს ჰგავს ვილიარეალის დირექტორი მიქაუტაძეზე. ვილიარეალის გენერალური დირექტორი დარწმუნებულია, რომ ვილიარეალის ფანებს გიორგი მიქაუტაძე შეუყვარდებათ. ვილიარეალში მედიის წინაშე გიორგი მიქაუტაძე წარადგინეს სხვა ახალთვეულებთან, არნო ტენასთან, მანორ სოლომონთან და ტანი ოლუასეისთან ერთად. ქართველი ფორვარდი ჟურნალისტებს ესპანური კლუბის გენერალურმა დირექტორმა როიგ ნეგეროლესმა წარუდგინა და ისეთ ფორვარდებს შეადარა, როგორებიც დავიდ ვილია და ემილიო ბუტრაგენიო იყვნენ. ჟორჟი თავდამსხმელია, რომელიც ვფიქრობ, ჩვენს გულშემატკივრებს შეუყვარდებათ. ის ქუჩის სტილის ფეხბურთელია. ძველი ეპოქის მოთამაშე ოდნავ დავიდ ვილიასა და ემილიო ბუტრაგენიოს თვისებები აქვს. დიდებული თავდამსხმელია. მასზე დიდი ფსონი გავაკეთეთ და დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ გაგვახარებს და გვეხმარება. გუჯერა, რომ ბევრ რამეს მოგცემს. კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩვენს კლუბში, ჟორჟ, აღნიშნა ნეგეროლესმა.